გამარჯობა, მე ვარ ნინო დათუნიშვილი, პაროდონტოლოგი, პერიოქირურგი. მინდა გესაუბროთ ღრძილის კორექციაზე, მანიპულაციაზე, რომელიც ალამაზებს და აბედნიერებს პაციენტების ღიმილს. პაციენტები მოგმართავენ ღრძილის კორექციისთვის, მაშინ როდესაც ღიმილის დროს დომინირებს ღრძილი. ამას ჩვენ ღრძილოვან ღიმილს ვეძახით. ან და მაშინ, როდესაც კბილების ამოჭრა სრულფასოვნად ვერ ხდება, პაციენტებს აქვთ მოკლე კბილები და ესეც მათთვის ესთეტიკური დისკომფორტია. თუ კი პაციენტები იკეთებენ ვინირებს, ცირკონის გვირგვინებს, ან და თერაპიულად მხატვრულ რესტავრაციას, აღენიშნებათ ღრძილების არათანაბარი კონტური, ესეც ღრძილის კორექციის პირდაპირი ჩვენებაა, რათა თეთრი და ვარდისფერი ესთეტიკა ერთმანეთთან ჰარმონიულად გადადიოდეს. ხშირად ვაკეთებთ ღრძილის კორექციას ორთოდონტიული მკურნალობის შემდეგ. ბრეკეტის მოხსნიდან მალევეა შესაძლებელი ღიმილის ხაზის კორექცია. გვახსოვდეს, რომ ღრძილის კორექცია რთული მანიპულაცია არ არის. კეთდება ადგილობრივი ანესთეზიის ქვეშ და ერთ კვირაში ღრძილს უკვე აქვს სასურველი ფერი და ფორმა. აღსანიშნავია ისიც, რომ კორექციის შემდეგ პაციენტებს არ აღენიშნებათ მნიშვნელოვანი ჩივილები, ტკივილი ან დისკომფორტი.